გიგი უგულავაა ჩვენი მომდევნო სტუმარი საღამოშვიდობისა გიგი თუ შეიძლება ცოტა ახლოს რა გამოხატულება იყო ის რაც ცოტა ხნის წინ ხელისუფლებამ პარლამენტის უკან გააკეთა როდესაც არ ბევდა მომიტინგეებს ველურობის მეტის არა ბიძინა ივანიშო სხვა მეთოდი აღარ დარჩა იმიტომ რომ ახლა წვილებს სადამდე უნდა ილაპარაკო ახლა შოლცის გვერდზე ილაპარაკეს ყოლ ახლა გამოვიდა შალმიშელი თქვა რომ მიიღებთ ამ კანონს და დაემშვიდობთ ევროკავშირს და აღარ შეიძლება ვეღარ ახლა გამოდის დინარაძე და იზახის რომ შოლცი ეწინააღმდეგება ევრო დირექტივას აი აქამდე მიდის და ახლა ამის იქით ძალადობა გუშინ ჩვენ რაც უყურეთ დინარაძის მხრიდან ეს არის ვერბალური ტერორიზმი ანუ ადამიანებს ატერორებენ ამიტომ აქ ხარაც მერეები პრანჭაობა წავიდა რატო იგინებით რატო დაარტყეს ბრაზის გამოხატვას ხო თავისი ფორმები აქვს და რამ გამოიწვია ეს ბრაზი ხო აი დღეს ახლა კიდე იძახის ხალხი არა რუსულ კანონს არა მეგობრებო არა რუსულ მთავრობას იმიტომ რომ შარშანი ყო არა რუსულ კანონს და დღეს იგივე მთავრობა იგივეს აკეთებს და ხვალ იგივეს გააკეთებს ამიტომ არა რუსულ მთავრობას არ კანონში აღარ არის საქმე. ჩვენ ახლა ვინც ლაპარაკობს კანონის მუხლებზე, ის ან სასარგებლო იდიოტია, ან შეგლებული ნაბიჯვარია და ან მოღალატე, ან სამივე ერთად არის. ბატონ გიგი, გამოიკვეთა დაახლოებით როგორ მიყავს ივანიშვილს პროცესი. აი გუშინ იყო ამდენ საათიანი განხილვა. დღესაც იყო ამდენ საათიანი განხილვა. არ არის ცნობილი ხვალ ისევ განხილვა იქნება თუ დაამტკიცებენ. აი რას გვაჩვენებს ეს სტრატეგიის ნაწილი? არა, ეს აჩვენებს ჩემი აზრით იმათ, რომ ძალიან მარტივად ამ კაცმა დავარქვა ყველაფერს თავისი სახელი. ავადმყოფმა ადამიანმა, ფსიქიურად არანორმალურმა ადამიანმა, რომელიც შეპყრობილია მანიით, რომ მას გადატრიალებებს უწყობენ ყველგან და ეხლა ამერიკელები და ევროპელები თურმე გრანტის ფულით რაღაცა ალაფუჩეტები და ტრენინგები რო ტარდება თურმე აი იმით გადატრიალებებს უწყობენ, იმიტომ რომ ეს არის ავადმყოფი. ეს რო კერძო შემთხვევა იყოს, მხოლოდ სინანულს გამოვთქვამდით და სიბრალულს, მაგრამ ეს არის ადამიანი, რომელიც დაპატრონებული ამ ქვეყანას, რომელიც მიათრევს მას რუსეთისკენ, იმიტომ რომ იმ მართვის ფორმას და იმ ამოცანებს, რაც მას აქვს, რომ ფულის რეზერვუარად გახადოს ეს ქვეყანა და ყველა იყოს ან მისი ფულის მცველი, მისი მონა, ან დააწერონ შუბზე, რომ არის უცხო ქვეყნის აგენტი და ბოლო-ბოლო გააძევონ ქვეყნიდან. ისაც ხდება რუსეთში და ისაც ხდება ბელორუსში. ამიტომ მიზეზის იმის ანალიტიკას რატო გააკეთა არაფერი გიჟია. გიჟია და შარშან რო ვერ გაიტანა იმის მერე დორბლი მოდის უნდა რომ აი ეს სლენგით ვიტყვი აბაროტი იჩალიჩოს. ეს არის მეორე არის რუსების ფაქტორი. რუსები იმიტომ რომ ეს კანონი იქცა ნიშნულად საერთაშორისო ურთიერთობებში ის ქვეყანა სადაც იღებენ ამ კანონს ასეთ თუ ისეთი ფორმით არის რუსეთის სივრცეში ეს არის მარკერად იქცა ფარდა კი არ ჩამოეფარება ცივი ომის დროინდელი ფარდა სადმე კი არ ჩამოეშვება აი სწორედ ასეთი ნიშნულებით ხდება მონიშნა ეს ქვეყანა სად არის აქეთ არის ცივილიზაციის მხარეს არის თუ სიბნელის მხარეს არის ბოროტების მხარეს არის თუ ნორმალური განვითარებისა და ევროპული ცივილიზაციის და ქრისტიანობისკენ არის. აი ეს არჩევანი დგას დღეს და ამიტომ აქ შეუძლებელია, ისე ვიმეორებ, აღარავითარი მაგრამ არ არსებობს. არსებობს მხოლოდ არა რუსულ კანონს ყოველგვარი მაგრამ, აი უბრალოდ მთავრობას ყოველგვარი მაგრამის გარეშე, იმიტომ რომ შარშან დავტოვეთ ეს მაგრამი და აი ამ მაგრამის გამო შემოძრა ეს გველი უკნიდან და სისინებს თავიდან. უფრო მომზადებული, უფრო უტიფარი, უფრო ველური, უფრო უხეში, უფრო აი მართლა საზიზღროა. მე ეტყობა აი ღვინოს როგორც აყენებს ივანიშვილი, აი ესე აყენებს საზიზღრობას აი ამ ადამიანებისგან. ჩვენ ხო ყოველ დღიურა და ყოველწლიურა ხედავთ ამ ადამიანების დეგრადაციას, როგორ იქცევიან ადამიანები რაღაც ხელთათმანებად. ჩაიცმევს ერთ ხელთათმანეს, მერე მოისურის იმას უნიტაში. ჩაის მთელი უნიტაზად გადააქცია და ხელთათმანებს იცვლის აი ეს სახეცები, აი საზიზღრობები, რომელიც ერთმანეთს ეჯიბრებიან, როგორ ავნონ ამ ქვეყანას და როგორ ამონ ივანიშვილს. მეტი ხო არაფერი აღარ არის. ამიტომ უკან დახევის თემაც აღარ არის. მხოლოდ წინ. დაგვარბევენ, ეხლა იყო ხო დაგვარბეს, არაფერი. რა მოხდა? დარბევას რაც შეეხება, შარშანაც ხომ ნახეთ. რამდენჯერ არბევდნენ, იმდენჯერ უკან მოდიოდნენ. ის არის, აი, გადავყლაპეთ ეს გაზი, კი ბატონო, გადავყლაპეთ, ამოგვივიდა ცრემლები, გამოვედი და ისევ დგევარ. ხვალაც ესე იქნება, ზეგაც ესე იქნება. დაან თოცეცხლი. უფრო მეტად ამწვა. დაან თო ივანიშვილ მაცეცხლი. დაიწובה მაგცეცხლი. დიდი მადლობა, გიგი უგულავა იყო ჩვენთან პირდაპირი ჩართვით.